გამარჯობა, ჩემოკარგებო, მოგესალმებით. იმედია ეს უკეთესად ისმის, როცა შტატები გვერდიდან მიდგას და კამერა უყურებს მაგიდას, მაშინის მიკროფონი ჩემთან უფრო ახლოს არის ხოლმე და თავისთავად ხმაც უკეთესად ისმის და წინა ვიდეოზე წერა რომ ხმა არ ისმის, მაგრამ მართლა შევამოწმე. Vidri autoirtaudi, raki ese pirdapir gadavre, sheileba khma kargat arismodes tko, chem telefonshi kargat ismoda, sheileba uprobt chemsas uketesi dinamiki aqs da zalyan kapio khma iqo. Nu amjamat kursasmenebit chavtser, imedia uketesi ikneba musasmenat da khariskhi ratkmaunda. Rats shekheba temas ვფიქრობ რა გავაკეთო, ერთი ვარიანტი მინდა რამე ჩავწერო. Მე კიდევ სამუშაო მაქვს, ეხლა გვიანია უკვე, გვიან საღამოს წერ ამ ვიდეოს და ვიდრე ჩემ საქმეს გავაკეთებ, აი ტვირთება ალბათ. დამუშავებაც ჭირდება ხომ, ამასაც დრო მეაქვს. Და უცბად კარც ვკითხოთ, რა თემა, რა თემა. Რა თქმა უნდა, სასიყვარულო სამკუთხედი, შეფათშობს არ ვაპირებდი ამის გაშლას და გვერდზე სტრესის კარტი ქონდა. Მოდი ვნახოთ მაშინ სამკუთხედი. Ერთი ვარიანტი იყოს, ძალიან დიდი რო არ გამოვიდეს ვიდეო, აი ამას არ ვიმჩნევთ. ცოტა შევირემონტე, მაგრამ არ გამომივიდა. Ჯანმრთელობის პრობლემები არ გამეჩნია, მაგრამ ეს დაღლილობის და უძილო ღამეების შედეგებია, ჩემოკარგო და იმედია გაგებით მოეკიდებით ამ დაღლილ სახეს. Da, ერთისთვის მინდოდა კიდე პასუხის გაცემა, ამას წინათ ერთ-ერთ ვიდეოში ვთქვი და მაინც გული არ მიშობს ხოლმე ადამიანს უხეშად მოვიქცე, თუნდაც ბანში ჩავაგდო და ვბლოკო, მაგრამ მომიწევს ამის გაკეთება. Რა კი ესე მოთმინებით და ჩემი კეთილგანწყობით ბოროტად სარგებლობს ეს ადამიანი. Ვიდეოს ქვეშ კითხვებს ყურადღება რო არ მივაქციოთ, პირადშიც წერს და რატომღაც ფიქრობს რომ ვერ ხვდები ვინ არის. გასაგებია, რჩევები გჭირდებათ, გაინტერესებთ ყველაფერი, მაგრამ მე ძალიან ბევრჯერ გავიმეორე, გასწავლით მხოლოდ იმას, რითიც ვერც საკუთარ თავს და ვერც სხვას ვერაფერს დაუშავებთ. კამერას კონი რაღაც ჭირს, მაგრამ იმედია ეს გაშლაში ხელს არ შემიშლის. Და იყო ესეთი კითხვა: ბოქლომზე ჩაკეტილი ბედის გახსნა გასწავლეთ. Ну, ავტომატურად მე თუ ჩაკეტილი ბედის გახსნა გასწავლეთ, ბოქლომზე როგორ ხდება, მაშინ გამოდის, რომ პროცესი შეიძლება შეაბრუნოთ და ვიღაცის ბედი ჩაკეტოთ. ამიტომ ნუ გეწყინებათ, ჩემოკარგებო, ძალიან დიდი ბოდიში და მასეთ რაღაცას ვერ გასწავლით. Თუ ვინმეს ბედი აქვს ჩაკეტილი და დიაგნოსტიკის საშუალებით დადგინდა, რომ ბოქლომით არის ჩაკეტილი, ეს ჩანს დიაგნოსტიკაში, პროფესიონალი ამას ძალიან მარტივად მიხვდება. Მიმართეთ მაშინ იმ პროფესიონალს, რომ მოხსნას, ან მიეცით თქვენ იმ ადამიანის ნომერი და დააკავშირეთ იმას, ვისაც ენდობით, ან თვითონ სხვა რაღაც საშუალება გამონახოს, მაგრამ ნუ რას უკაცრავად მე ესეთ რაღაცას პირდაპირ ეთერში ვერ გასწავლით. Განა ვერ გასწავლით, არ გასწავლით უბრალოდ, განა იმიტომ, რომ არ მინდა ინფორმაცია გქონდეთ და გათავისუფლდეთ ნეგატივისგან. Უბრალოდ არასერიოზულობა იქნებოდა ჩემი მხრიდან, დავჯდე პირდაპირ ეთერში, გასწავლოთ როგორი ხსნება ბოქლომით ჩაკეტილი ბედი და ვიმეორებ ანალოგიურად შებრუნებადი პროცესია, შეგიძლიათ ვიღაცას ჩაუკეტოთ ბედი. Ну раз უკაცრავად მე ეს ადამიანი არ ვარ, ეს რო ვჭამო და ძალიან კარგად ხვდები, ვიზეც მაქვს ხო ლაპარაკი, დარწმუნებული ვარ, მიყურებ და ძალიან გთხოვ, ნუღარ შემაწუხებ მსგავსი კითხვებით და ნურც მით უმეტეს პირადში ნუ მომწერ. Ну რა ჩემ მოთმინებასაც საზღვარი აქვს და
ეს ზრდილობიანად არ ვიქნები მე პირადში საკმაოდ კაცრ შეფასებებს უწმაჭურ მომართვას თუ არა, კაცრ შეფასებებს მიიღებ ჩემგან და გამოხმაურებას. მაპატიეთ ჩემო რომ ესე მომიხდა თქვენთვის დისკომფორტის შექმნა, მაგრამ რა უქნა, ესეთებიც არიან. Თუ კი თავი მოგაქვს მაგათ და რატომღაც მე მიმტკიცებ და დარწმუნებული ხარ, რომ ნიჭი მაქვსო, თუ მართლა ნიჭი გაქვს და ბუნებრივი ნიჭი, ეს ძალიან მარტივი პროცესია. ამას ინსტინქტურად უნდა ხდებოდე, ინტუიციურად უნდა ხდებოდე და ვისაც მართლა დაბადებიდან თანდაყოლილი ტალანტი აქვს მაგისკენ, ის სხვების ტექნიკით არ სარგებლობს და თვითონ ხვდება რა უნდა გააკეთოს. მაშინ ასე ვნახოთ სასიყვარულო სამკუთხედი ჩემო კარგებო. პირადი კონსულტაციის სურველებს რა თქმა უნდა შეგიძლიათ მომართოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ნომერზე, ან თუ დამავიწყდა ვერ მოვასწარი ნომრის მითითება ვიდეოს ქვეშ არის პროფილში, კონსულტაცია ტარდება ვიდეოზე არის მეშვეობით, პირდაპირი ჩართვით, კითხვების ამოწურავდე, ან ზღაურება ხდება საათობლივ და არა კითხვების მიხედვით. რამდენიც კიდე კითხეთ იმ დროში, რასაც შეიძენთ ჩემგან, ჩემთან იძენთ დროს და ჩემს ენერგიას. დანარჩენი მხოლოდ და მხოლოდ თქვენი გადასაწყვეტია ვიზე, რაზე და რამდენხანს გამაშლებით. სასიყვარულო სამკუთხედი. მოდი ვნახოთ ჯერ თქვენი ისტორია, რა კი ეს ამოვიდა, საერთოდ სხვა თემას ვაპირებდი და მიუყვეთ მერე დინებას, რას გვაჩვენებს, რა კითხვები გაჩდება გაშლის დროს. ვნახოთ ჯერ მინიშნებები, დიაგნოსტიკა თქვენი ურთიერთობის და შემდეგ ვნახოთ რას მოიტანს გაშლა. სასიყვარულო სამკუთხედი, იმასაც გავარკვევთ გაშლის დროს, რომელ მხარეს დგახართ თქვენ, შუაში, მარჯვნიდან თუ მარცხნიდან. გასაგებია ან მეუღლე, ან საყვარელი, ან სულაც ორ ცეცხლ შუა იმყოფებით. ვნახოთ ჯერ თქვენი პოზიცია, მაშინ ესე მიუყვეთ თქვენი პოზიცია ამ სამკუთხედში, ვინ ხართ თქვენ, რა საინტერესო ამოვიდა მოძღვარი. აქ მაჩვენებს კანონიერ ტრადიციულ ოჯახს, გასაგებია თქვენ ხართ თქვენი იმყოფებით კანონიერ ქორწინებაში, ლაპარაკია თქვენს ოჯახზე და ეს არის ახლა გასარკვევი, რომელ მხარეს დგახართ. თქვენ გალატობენ თუ თქვენ ხართ დილემის წინაშე, რომელი აირჩიოთ. აქ ლაპარაკია ჩემო კარგებო შორს მყოფ მეუღლეზე, ან თქვენი მყოფებით საზღვარგარეთ ემიგრანტი, როგორც სამწუხაროდ დღეს ძალიან ბევრია ესე დაცალკევებული ოჯახები, ერთ-ერთი პარტნიორი, ну ერთ-ერთი მეუღლე არის ემიგრაციაში და თავისთავად ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ოჯახურ წყველზე. თითქოს შორიდან უყურებთ იმას, რაც ხდება იქ და გაქვთ ინფორმაცია, რომ თქვენს მეუღლეს ყავს ვიღაც კიდევ სხვა. აქ არის სიშორეზე ლაპარაკი, ეს გაშლა არის ან ემიგრანტისთვის თავად, ან იმ ადამიანისთვის, ვისი მეუღლეც არის შორს ფიზიკურად, შორს შეიძლება უცხო ქვეყანაში არ იყოს ემიგრაციაში, მაგრამ რაღაცა გარკვეული მანძილი მაინც გაშორებდეთ, თქვათ თქვენ ცხოვრობთ სადღაც რაიონში, რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო გიწევთ ან ბავშვებთან ყოფნა, ან მშობლებთან, ან სხვა რაღაც სხვა მიზეზების გამო გიწევთ სახლში ყოფნა
და ქალაქში, თქვათ ან თბილისში, ან სხვა რომელიმე დიდ ქალაქშია, მეუღლე წასული საშუალვარზე სამუშაოდ. Ну, ასეთი სიტუაცია. გამოდის, რომ ეჭვი გაქვთ. ან დარწმუნებითიც, რომ მეუღლეს ყავს ვიღაცა, ეს იგი მეუღლის პოზიციას უყურებ. კიდევ ნახოთ რამე ინფორმაცია. აქ კიდევ ერთი ფაქტი ვლინდება ჩემო კარგებო, როგორც ჩანს, ადრეც იყო ესეთი შემთხვევა, თქვენი მეუღლე ადრეც იყო შემჩნეული ღალატში, შემჩნეულზე მეტი, ან ფაქტზე დაიჭირეთ, ან რაღაც ესეთი ხელშესახები ინფორმაცია ქონოთ საკმაოდ სერიოზული მტკიცებულებებით, დადასტურებული ფაქტი იყო და მიეცით შანსი და რატომღაც გაქვთ სინანული შეგრძნება, დანაშაულისაც შეიძლება და სინანული შეგრძნებაც, რომ ან რატომ გაუშვი, ან რატომ ვაპატიე, ან რატომ მივეცი უფრო მეორე შანსზე ლაპარაკი, ან შეიძლება იდგეს ზოგი ისთვის ისეთი მომენტიც, რომ თქვათ არ მიეცით შანსი და ეხლა სანანებლად გქონდეთ. მე მგონი თქვენზე უკვე საკმარისად ბევრი მინიშნება წავიკითხე, მიხვდებით ვიზია ლაპარაკი. ეხლა ვნახოთ თქვენი მეუღლე, აქ უეჭველი მეუღლეზია ლაპარაკი და მაშინ იმ მესამე კუთხესაც ვნახავთ თავისთავად, როცა სამ კუთხედია, აი ეს მესამე ზედმეტი ვინ არის, რას წარმოადგენს, მაგრამ აქ იკვეთება 100% ოჯახური წყვილი და თქვენ ხართ მეუღლე. Ну, მესამე ვარიანტი მე რაც იქნება, უკვე საყვარლის პოზიცია თავისთავად, თუ ვინმე იმყოფება ბარიკადების მეორე მხარეს, იმასაც შეუძლია ყურება, ხო? მაგრამ პირველი მინიშნებები იყო მეუღლე. ნახოთ ახლა თქვენი მეუღლე. რაც შეეხება თქვენს მეუღლეს, ჩემო კარგებო, ასე ვფიქრობ, რომ ეს იყო მისთვის თავგადასავალი, აი ეს რასაც აკეთებდა, ის ღალატის მომენტი, ის მესამე ზედმეტთან აკავშირებს უფრო თავგადასავალი, მაჯერა, მით უმეტეს კარც თვითონაც აწერია, მაჯერა, მაჯერა არის თურქულად, ეს თურქულენოვანი კარტი მაქვს ამ წუთას ხელში და პირდაპირ თავგადასავალს ნიშნავს, რაღაც თითქოს ილუზიას, რაღაცა ოძნებას, აი რაღაც იმას აყვა ბავშვურ ემოციებს თითქოს, აი იბავშვა, რა ასაკიც არ უნდა იყოს თქვენი მეუღლე და რა ასაკიც არ უნდა იმყოფებოდეთ, რა ხნის ცოქმნობაც არ უნდა გაკავშირებდეთ, ეს იყო რაღაც აი აცუნდრუკებას რო ეძახიან, რა არის ქართულში ესეთი გამოთქმა, აცუნდრუკება, ამჩატება უფრო კულტურულად რო ვთქვათ და ეს წარსულში თითქოს წარსულში ტოვებს ეხლა ამ მომენტში, რატომღაც ეს ეჩანს, რომ ესე ფიქრობს თვითონ, რომ ეს წარსულში რაც იყო შეცდომა, შეცდომად თვლის, თავგადასავლად თვლის, არანაირ სერიოზულობას და მნიშვნელობას არ ანიჭებს ამ ურთიერთობას, რაც ოჯახის გარეთ იყო მისთვის. მაგრამ საკმაოდ ესე სერიოზულად განიცდის. აქ როგორ ჩანს, ახლა პოზიციებიდან რასაც ხედავ და იკვეთება ჩემო კარგებო, თქვენ დღესდღეობით ერთად არ ხართ და თუ ფიზიკურად ერთ ჭერს ქვეშ ცხოვრობთ და ერთად ხართ, იმხელა მორალური
სიშორე გაქვთ, რომ თითქოს უფსკრულია თქვენ შორის და თქვენი მეუღლე ოცნებობს, აი პირდაპირ ოცნებობს იმ წარსულზე, როცა ყველაფერი წესრიგში ჰქონდა, როცა ოჯახი იყო სრული, როცა მეუღლე ყავდა გვერდით, აი მომენტში, როცა ეს თავგადასავალი ჰქონდა, თუ ამჩატდა და რაღაცა ეს რომანტიკასავით, არა, უფრო რომანტიკაც არა, რაღაცა ეს სისულელე დავარქვათ. თვითონ ესე თვლის. მართალია, ნაღალატევი მხრისთვის, ვისაც უღალატეს, ეს ძალიან მტკივნეულია. და რატომღაც ეს უფრო მამაკაცის პოზიციას გავს, რომ სისულელეთ მიაჩნიათ, ნუ სერიოზული არაფერი, მაგრამ ის ღალატის ფაქტი პარტნიორისთვის რამდენად მტკივნეულია, ამას არიაზრებენ ხოლმე. მაგრამ აი ეხლა უფრო სერიოზულად უყურებს ამ ყველაფერს, ეხლა უფრო საღიცივი გონებით უყურებს, სწორად აფასებს. ამ მომენტში ამოდის ჰაერის მეფის, ანუ ხმლების მეფის პოზიციიდან და ხმლების მეფე, ვიცით, რომ ყველაზე ანალიტიკური გონების წარმომადგენელია ტაროს დასტიდან. ხმლები არის გონება, აზროვნება, მენტალი და ამას ყველაფერს უდგება ცივი გონებით და ყველაფერი გაიაზრა. აქ ზოგჯერ არის ხოლმე, როცა მესამე მხარე მაგიურად ერევა რაღაცა მანიპულაციებით, მაგრამ აქ ჯერჯერობით ეს არ იკვეთება. ყოველ შემთხვევაში თქვენი მეუღლე ძალიან განიცდის ამ ყველაფერს და ნატრობს და ოცნებობს იმ წარსულზე, რა წარსულიც აკავშირებდა თავის მეუღლესთან. კარგით, ნახოთ, აბა მესამე პოზიცია, ვინ არის მესამე? მესამე ზედმეტი, მესამე კუთხე ამ სამ კუთხეში. აი ხლა რასაც ამ კარტს უყურებ, ჩემოკარგებო, აი გამახსენდა უცბად, აი ესეთი მოვიდა სურათი. წარმოვიდგინე პეპელა, რომელიც სხვადასხვა ყვავილზე დაფარფატებს. აი უცბად ესეთი ასოციაცია მომივიდა აი ამ კარტების დანახავე. ეს არის ადამიანი, რომელიც თავისი სიამოვნებისთვის ცხოვრობს. ადამიანმა, რომელმაც შეიძლება ბევრი პარტნიორი გამოიცვალა, რომელიც ძალიან მალე იღლება ურთიერთობებისგან, მალე ბეზრდება, ესე ვთქვათ, და აი პირდაპირ ჩანს დამოკიდებულება აქვს, დამოკიდებულება, აი როგორც ალკოჰოლზე, როგორც სხვა რამეზე, ურთიერთობებზე და თავგადასავლებს ეძებს. ეს ის ტიპაჟია, ჩემოკარგებო, რომელიც არ ჩაფრინდება თქვენს მეუღლეს, რომელიც არ მოინდომებს ოჯახიდან წაყვანას. ეს არის დროის გატარების მოყვარული ტიპაჟი ადამიანი. თუ გამოუჩნდა კარგი შანსი, მჯობნიშ ჯობნი არ დაილევა, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ძალიან ადვილად შეუძლია ძველ პარტნიორზე უარის თქმა. ამასთან ერთად ძალიან ცივი გონებით უდგება ამ ყველაფერს და ზომაწონის მიხედვით უფრო ანგარებით ვიტყვი, ვისთან მეტი შანსი აქვს, ვისგან მეტ გამორჩენას მოელის. აი ეს ტიპაჟი ადამიანია, ჩემოკარგებო. ამის მიზანი არ არის თქვენი ოჯახის დანგრევა, ყოველ შემთხვევაში არ იყო, და გითხრათ, ეს მისთვის უფრო მეტი თავგადასავალი იყო ვიდრე თქვენი მეუღლესთვის, უბრალოდ მორიგი. კარგით, ჩემოკარგებო, დღეს რამე თუ აკავშირებთ, ვიცი, გაგიჩნდებათ ეს კითხვა და
თქვენს და თქვენს მეუღლე თქვენს მეუღლეს და იმ მესამე ზედმეტ შორის თუ არსებობს კიდე კავშირი, თუ რამე აკავშირებთ, ხვდებიან ერთმანეთს და ასე შემდეგ. დღეს რა ხდება მათ შორის? არაფერი ჩემოკარგებო, თან მით უმეტეს ისეთი კარტები წამოვიდა, რომელიღაც ამ ხარისთვის, არ ვიცი თქვენი მეუღლისთვის თუ იმ მესამე პიროვნებისთვის, ეს იყო კარმული გაკვეთილი, სამი ისეთი უფროსი არკანი წამოვიდა და მით უმეტეს კოშკით დანგრეული ურთიერთობა აქ. აქ თავისი ხანდაზმულობის ვადა გაუვიდა ამ ურთიერთობას, თავისი დრო ამოწურა ამ ყველაფერმა. ეს იყო გაკვეთილი, ეს იყო შემოწმება ან თქვენი მეუღლის, ან იმ ადამიანის, ვინც ზედმეტი იყო თქვენს ურთიერთობაში. და მით უმეტეს ისეთი კარტები არის, რომ აქ შეუძლებელია საერთოდ თქმა, თუნდაც იმის, რომ მიმოწერა მაინც აკავშირებდეთ. აქ ყველანაირი კონტაქტი გაწყვეტილია. თუ თქვენი მეუღლე გეუბნებათ და გიმტკიცებთ, რომ ეს ადამიანი მისთვის აღარ არსებობს, რომ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ თავგადასავალი, რომ არ იყო იქ ხანგრძლივი სერიოზული ურთიერთობა, რომ იყო ეს შეცდომა, რეალურად ამას ამბობს გულწრფელად, ამ ადამიანთან აღარაფერი არ აკავშირებს, მით უმეტეს იმას საერთოდ არ სჭირდება, არ არის ის კატეგორია ადამიანების, რომელიც ურთიერთობას ჩაებღაუჭება, რომელიც დაანგრევს ხვის ოჯახს, მხოლოდ იმის გამო, რომ წაიყვანოს, თქვათ, ქალია თუ კაცია, ორივე მხრიდან არის ეს მოსალოდნელი, და თავი ჩააბას ამ უღელში, არა ჩემოკარგებო, ის ეს ადამიანი არ არის, ვინც დიდხანს გაჩერდება ერთ პარტნიორთან. შეიძლება მოვიდეს დრო, ეხლა ჩვენ იმის მომავალზე არ ვლაპარაკობთ, მოვიდეს დრო, გაიცნოს ვიღაც ისეთი, ან დაღვინდეს, ან დადინჯდეს, ან შეხვდეს თავის წყვილს, ნამდვილ წყვილს. ეს თითქოს მორიელის საქციელებს გავს, ამის საქციელი მორიელები იქცევიან ასე, ვიდრე არ იპოვიან იმ ერთადერთს. სხვათაშორის ყველაზე ტემპერამენტიანი ნიშანი ამ თვალსაზრისით, პარტნიორი თუ არ ნახეს ისეთი, როგორიც აი სრულიად დააკმაყოფილებთ, სამწუხაროდ ძალიან მოღალატეები არიან. და როცა იპოვიან იმ ადამიანს, ვინც სულიერათაც და ფიზიკურათაც აკმაყოფილებთ, ერთგულებად შეუძლიათ და შეიძლება არ გამოურიცხავ, რომ ის მესამე ზედმეტი იყოს მორიელის ნიშნით დაბადებული, ან ასცენდენტი კონდეს მორიელში, ან მის რუკაში ჭარბობდეს მორიელის თვისებები და ნიშნები. ამას ასტროლოგები უფრო კარგად ხსნიან ხოლმე. ასე რომ ჩემოკარგებო, საშიშროება აი ამ ადამიანთან, კონკრეტულად იმ ადამიანთან არგელოდებათ, თქვათ, რომ ეს კიდევ განმეორდეს, და ასევე თქვენ მეუღლესაც გათავისებული აქვს, გააზრებული აქვს ეს ყველაფერი, რომ ეს იყო შეცდომა და მით უმეტეს თავიდანვე სერიოზულად არ მიაჩნდა ეს ყველაფერი, რაღაც მოხდა, ვთქვათ რა, მოხდა. შეიძლება სულაც ერთჯერადიც იყო ეს ყველაფერი, მოხდა ისეთი რაღაც, რომ ვთქვათ, ან დალიეს, სადღაცა გაერთნენ, ან რაღაცა, და აი რაღაც ეს შემთხვევითობის ფორმა შეიძლება და ქონოდა ამ ყველაფერს. ვიცი, ძალიან მტკივნეულია, ძალიან უსიამოვნოა, მაგრამ აი ამ კონკრეტულად ამ გაშლაში და ვისთვისაც ეს სიტუაცია ნაცნობია, ეს რეალურად ასეა. და ვნახოთ მათთვის, ვინც ყოყმანობს, მისცეს თუ არა კიდევ შანსი და ენდოს თუ არა მეუღლეს, მათთვის ვნახოთ პროგნოზი. იმ ადამიანთან ყველაფერი დამთავრებული, ამას გარანტირებულად გეუბნებით. მისცეთ თუ არა შანსი, ღირს თუ არა, რომ კიდევ მისცეთ შანსი, ვინც ცალ-ცალკეა და არ მისცა შანსი და დღესდღეობით შორე არის თქვენ შორის.
აუცილებლად უნდა მისცეთ ჩემოკარგებო შანსი. ეს არის თქვენი ადამიანი. თქვენი მართლაც პარტნიორი, აი ეს კარმული პარტნიორი, ბედისწერა დავარქვათ, კარმა დავარქვათ, ვისაც როგორ უფრო უადვილდება გაგება, ეს ადამიანი მართლაც თქვენი ადამიანია, არ უნდა გაუშვათ ხელიდან, ცოტა მოთმინება უნდა გამოიჩინოთ. რა თქმა უნდა, თუ ძვირფასია ეს ადამიანი თქვენთვის და გიყვართ, ამას ყველაფერს მოევლება, ყველაფერს გადააგორებთ. ცოტა იმაზეც არის მინიშნება, რომ ემოციები ოდნავ უკან დაწიოთ და უფრო საღად იაზროვნოთ მომავალში, რა შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს, თუ თქვენ შანს არ მისცემთ და თუ თქვათ ოჯახის დანგრევას აპირებთ. აქ გონების თვალითაც უნდა გადახედოთ სიტუაციას. მართოთ თქვენი ემოციები. ყველაფერი კარგად იქნება, თუ კი არ გინდათ ამ ადამიანის გაშვება თქვენი ცხოვრებიდან და ძვირფასია თქვენთვის. და ნახოთ უახლოესი პერიოდის პროგნოზი, რა მოხდება თქვენსა და თქვენს მეუღლეს შორის. აი, თქვათ უახლოესი, აი მაქსიმუმ ორი თვე ავიღოთ. თქვენ თვითონ ჩაიფიქრეთ, თუ სხვა ვადა გაინტერესებთ, ვიდრე მე კარტებს ამოვიღებ და გავაჟღერებ, სასურველი ვადა შეგიძლიათ ჩაიფიქროთ. პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა მომავალში, ნუ აი ამ ყველაფრის მერე დალაგდება თუ არა, რა გეუბნებათ თქვენს და თქვენს მეუღლეს. ჩემო კარგებო, აქ პირდაპირ მაჩვენებს, რომ მართლაც რეალურად თქვენ ხართ წყვილი, ერთმანეთისთვის შექმნილი წყვილი. აუცილებლად ტრანსფორმაციას გაივლის თქვენი ურთიერთობა. კი, რაღაცა ეს პერიოდი, უახლოესი პერიოდი, თქვათ, აი იმ მომენტიდან, როცა თქვენ ვიდეოს უყურებთ და არა იმ მომენტიდან, როცა მე ჩავწერე და ავტვირთე. სადღაც 1-2 კვირა შეიძლება, მაქსიმუმ 2 თვე, თქვენ თუ უფრო მეტ ვადაზე გინდათ ჩაიფიქროთ. არჩევანის წინაშე იდგებით, მძიმე გადაწყვეტილებაა თავისთავად, ვისაც ეს საკითხი უდგას, რომ ყოფნა არ ყოფნა, თავისთავად ერთად და თითქოს მიუშვებთ სიტუაციას. დრო ყველაფერს თავის ადგილას დააყენებსო და ხდება თქვენი ურთიერთობის ტრანსფორმაცია. ცოტა ნელა, აი ეს სწრაფად არა, მაგრამ გაივლის ეს ყველაფერი თავის გამოცდას, გავა დრო და მართლაც, აი კიდევ დასტის ძირით ტრანსფორმაციის კარტი. ეს თავისთავად არის განკითხვის დღე კლასიკურ დასტაში, მაგრამ აქ არის პეპელა და ორი კარტი, რომელიც მაჩვენებს ძალიან სერიოზულ ტრანსფორმაციას, სიკვდილი და განკითხვის დღე. ეხა ამ სიტყვების არ შეგეშინდეთ, ეს ორივე კარტი ნიშნავს სერიოზულ ტრანსფორმაციას. თქვენი ოჯახი ილეშმე არის გამოჯამთელება, გამოკეთება. ძალიან, აი ნახეთ, თან ფერებიც ძალიან მნიშვნელოვანია ოშოს დასტაში ყველაფერი. აი ეს ბოლო კარტები, რაც ამოვიღე თქვენ ურთიერთობაზე, ყველაფერი არის ცისფერში. ნახეთ რა ლამაზი კარტებია და ამ ფერებსაც თავისი დატვირთვა აქვთ. ოჯახი და ოჯახის კარტს, ანუ პენტაკლების ათიანს აქ აწერია თურქულად. ბის დუნიაის, ანუ ჩვენ ვართ სამყარო. და აი ასეთი ოჯახი გექნებათ თქვენ,
ყველა ქარცეცხლში გამოვლილი, როგორც ფოლადი, ისე გამოწრთობილი და სულ სხვა ღირებულებებით, უფრო მეტი პატივისცემით ერთმანეთის მიმართ. ასე რომ ჩემოკარგებო, ვისაც ეჭვი გეპარებოდათ და აი ეს მინიშნებები თავისთავად გეცნოთ, არ დაგავიწყდეთ ის, რასაც გეუბნებით ხოლმე, ინფორმაციის მიღების, არ მიღების პრინციპი, ინტუიციამ უნდა გიკარნახოთ ეს ვარიანტი, ეს გაშლა დღეს ვარიანტები არ გვაქვს, არის თუ არა თქვენთვის. კარგად დაფიქრდით, ძალიან კარგი მომავალი ექნება თქვენს ოჯახს, თუ კი ერთად გადალახავთ ამ ყველაფერს. იმედია, დავაკმაყოფილე რომელიმე ცნობის წადილი და გავეცი პასუხი. მე არა სამყარომ, რომელმაც მიკარნახა, რომ ეს გაშლა გამეკეთებინა, მიუხედავად იმისა, რომ მე მგონი მამჩნევთ, რომ ძალიან დაღლილი ვარ და კიდევ სამუშაო მაქვს, მაგრამ როცა შინაგანმა ხმა მიკარნახა, რომ დაუმჯდარიყავ და გამეკეთებინა ვიდეო, როცა დასტას შევეკითხე, რა გავშალოთქო და მომცა პირდაპირ სასიყვარულო სამკუთხედი და აი ავჩეხე დასტა, რო უკვე გადამედო და ნახეთ ჩემოკარგებო, ეს არის ვარსკვლავები ულამაზესი კარტი სიმშვიდის, სულიერი წონასწორობის, გასხივოსნების კარტი და ეს ყველაფერი თქვენ გელოდებათ, თუ კი შეინარჩუნებთ ოჯახს. ალბათ სამყარომ გადაწყვიტა, რომ სასწრაფოდ რომელიღაცას შველა გჭირდებოდათ და რომელიღაცის ოჯახი უნდა გადაგვერჩინა დღეს. მომავალ შეხვედრამდე მაპატიეთ ეს გამომეტყველება, დაღლილი სახე. ეხლა მომენტში მერჩივნა, რომ ხელები გამომეჩინა მარტო, მაგრამ სამწუხაროდ ისე დღეში ჩავიგდე. ვაი დედა, ერთი ორ თითზე მე მგონი საერთოდ მომზრება ფრჩხილი და ეს მიქნა სისტემატიურმა დაგრძელებამ. ყველაფერი მსხვერპლს მოითხოვს, მინდოდა რომ კადრში ლამაზად გამოჩენილიყო, ესთეთიური ყოფილიყო ჩემი ხელები და მოვისპე მთლიანად. თქვენი ჭირის სანაცვლო იყოს, თუ კი მე რამე ვიცრავთ, თუ კი მე მართლაც სერიოზულად გეხმარებით და რაც ჩანს თქვენი გამოხმაურებიდან, პირადშიც ძალიან ბევრი წერილი მოდის, წერენ რომ როცა მინიშნებები, ანუ სიგნიფიკაცია ემთხვევა, მოვლენები მართლაც ვითარდება იმ სცენარით, რასაც მე ვაჟღერებ სამყაროს მიერ მოწოდებული სცენარით, პროგნოზები რეალობაში ხდება და ამის ბევრი ფაქტია, ბევრმა მომწერა. ასე რომ ჩემოკარგებო, ისარგებლეთ, გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ ზარის ღილაკისთვის თითის დაჭერა, რომ არ გამოგრჩეთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე ველოდები შემოთავაზებებს, სურვილებს საინტერესო თემებზე. ყველას მშვიდობიან ღამეს და უღრუბლო ზეცას გისურვებთ თავზე.